გურჯაანის რაიონის სტიკი დაზარალებულ სოფლებს ამ დრომდე არ მიეწოდება ელექტროენერგია, გაზი და სასმელი წყალი. მოსახლეობის ნაწილი შიმშილის ზღვარზეა. დაზარალებულები ხელისუფლების მხრიდან გაწეულ დახმარებას არასაკმარისად მიიჩნევენ სტიქით. დაზარალებულ სოფლებში მეცხრე არხის რეპორტიორი თეა ალავერდაშვილი იმყოფება, რომელიც იქ არსებულ მდგომარეობაზე დეტალურად პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თეა, მოგესალმებით. დაზარალებულ გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფლებში ვითარება უკვე მეშვიდე დღეა. სასმელი წყალი, ელექტროენერგია და ბუნებრივი გაზი არ მიეწოდება სოფლებს კალაურს, კახიფარს, ვაჩნაძიანს და შაშიანს. მოსახლეობა ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ ძლიერი სტიქიის გამო ასეულობით აქ მცხოვრები ოჯახი იმყოფება შიმშილის ზღვარზე და მათ თითქმის იმ კატეგორიის ადამიანებისთვის, ვისაც 100%-ით გაუნადგურდა სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საკარმიდამო ნაკვეთები, აბსოლუტურად არასაკმარისია ხელისუფლების მხრიდან გაწეული პროდუქტების დახმარება. მე შეგახსენებთ, რომ ამ პაკეტში შედის 3 ლიტრი ზეთი, 10 კილოგრამი შაქარი და 2 ტომარა ფქვილი. ადგილობრივი მოსახლეობის თქმით, მათთვის ასევე მიუღებელია ხელისუფლების მხრიდან 1500 ლარიანი კომპენსაციის დროს დაზარალებული მოსახლეობის კატეგორიებად დაყოფა. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოუსმინოთ დაზარალებულ მოსახლეობას. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, კენაცვალე. არა გვაქვს წარწყალი, გაზი, შუქი არა გვაქვს, არაფერი არა გვაქვს. მართალია დაგვირიგეს პესოკი რამე ისინი, მაგრამ ჩვენ საკმარი არ არის შემოგევლი. არც გაზი გვაქვს, არც წყალი გვაქვს, არც შუქი გვაქვს. მოსავალი დაგვინადგურდა. წელს კი არა, 2-3 წელი აღარ გვექნება. აბსოლუტურად განადგურებულები ვართ. კატეგორიებათა ყოფენ. რომელ კატეგორიაზეა ლაპარაკი? ყველა ჩვენი თითოეული მოსახლეობა მიწასთან ავართ გასწორებული. აიო. ესო. აი ხო. ამ დროისთვის ინტენსიურად მიმდინარეობს აღდგენითი სამშენებლო სამუშაოების სტიქიისგან დაზარალებულ სოფლებში. ოფიციალური ინფორმაციით, გურჯაანის მუნიციპალიტეტში სტიქიისგან დაზიანდა 600-მდე საცხოვრებელი სახლი. სამშენებლო კომპანიების მიერ უკვე დასრულებულია 100 საცხოვრებელ სახლზე აღდგენითი და სახურავების გადახურვის სამუშაოები. დაახლოებით 200-მდე საცხოვრებელ სახლს სარეაბილიტაციო სამუშაოები ამ დროისთვის უტარდება და 300-მდე ოჯახი ჯერ კიდევ რჩება საცხოვრებელი პირობების გარეშე. მოსახლეობის უმეტეს სობა ამ დრომდე ღია ცის ქვეშ ათენებს. მადლობა თეა კახეთიდან. თეა ალავერდაშვილი საუბრობს.